პირველში ოლიმ სულულოცავ ღირსეულ გამარჯვებას ნამდვილად დაძაბული თამაში იყო ორი ოვერტაიმი იყო ну ჩვენთვის სეზონის დასაწყისთვის ეს ტურნირი იმისთვისაა რომ ზუსტად ამ ფორმაში შევიდეთ ვიტყოდი რომ საინტერესო იყო ფინალში გასვლის შანსი დავკარგეთ რეალურად დღეს რომ მოგვიგო უკვე დამოკიდებული ვიყავით ტიტები ქუთაისის თამაზე მაგრამ არა უშავს კიდე ვიძახი ეს ჩვენთვის არის სეზონის მოსამზადებელი ეტაპი ემზადებით გუნდი ყალიბდება ძალიან ბევრი შეცდომები ჰქონდა და რავი წინაც ძალიან საინტერესო ჩემპიონატი გველის მე ვიტყოდი რომ ფავორიტს ვერ გამოვყობდი აქ ჩემპიონატში ყველა თანაბარი გუნდებია თითქმის მაგრამ დრო მაინც გვაჩვენებს რა ეხა ყველა აბსოლუტურად სეზონისთვის ემზადება და ძალიან ბევრი მაინც შეცდომები არის და ნახოთ ჩემპიონატზე რა იქნება გადატვირთული გრაფიკი იყო 4 თამაში 4 თამაში ჰქონდა 5 დღეში და დღეს დაემატა კიდევ 2 ოვერტაიმი სასიხარულოა რომ ესეთი მოგები დავასრულეთ ჩემპიონატში მიუხედავად იმისა რომ ფინალში გასვლის შანსი არ ქონდა ყოველთვის კარგი არის გამარჯვებით დასრულება თვითონ ეს ჩემპიონატი კარგი იყო იმ მხრივ რომ ბევრი ახალი მოთამაშე ახალი გუნდი იყო და უფრო გუნდი უკეთესად შეთამაშდა გამოჩნდა ჩვენი მინუსები პლუსები უნდა აღვნიშნო ჩვენი ფიზმომზადების მწვრთნელის კარგად გაწეული სამუშაო რაც გამოჩნდა ამ ჩემპიონატზე ირაკლი შიოშვილის და რა შეეხება ახალ მოთამაშეს ახალი მოთამაშე უკვე ორშაბათიდან დაიწყეს გუნდთან ერთად ვარჯიშს და შემოგვიერთებია ლუკა მაზიაშვილის და ლაშა მიქელაძეს და ოლიმპიის სრული შემადგენლობით გააგრძელებს ვარჯიშს